ფარმა საგზნობის ზიანი მიაყენა მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებს. ახტილია სახურავები მოსახლეობის სხვადასხვა წერტილებში. ასევე დაზიანებულია გაზსადენის მაგისტრალი ერთ-ერთ მონაკვეთზე, დაზიანებულია ელექტროსადენები. მთლიანად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობა გადასულია საგანგებო რეჟიმზე. ყველა სამსახურები განსაკუთრებულ რეჟიმში არიან. ძლიერი ქარის შედეგად ორი ბებერტელა ხე მოგვიძა და დაეცა ჩვენს ავტოფარეხს. ავტოფარეხი ქვეყნა მანქანა დაზიანებულია ორი ავტოფარეხის და ავტომანქანას. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ და ძალიან ვთხოვთ.